Kartuli ოცნება კახეთში სტიქი დაზარალებული ოჯახების აღწერას იწყებს. Ეს პროცესი თელავის რაიონიდან იწყება. Კოალიციის წარმომადგენლები და მხარდამჭერები თითოეული ოჯახისთვის მიყენებულ ზარალს, ასევე სტუდენტებსა და მოსწავლეებს აღრიცხავენ, რის შემდეგაც დაზარალებულების დახმარების კონკრეტული სქემა გაირკვევა. Მონიტორინგის ანალოგიური პროცესი ყველა დაზარალებულ რაიონში იგეგმება. ხელისუფლება არაპირებს პირდაპირი მნიშვნელობით და ხაზგასმით ვამბობ, არაპირებს ზარალის ანაზღაურებას. ისინი აპირებენ, რომ შემოიფარგლონ აი სიმბოლური კომპენსაციით. და ამიტომ ჩვენ დღეს ვიწყებთ მეორე ეტაპს ჩვენი საქმიანობის, როდესაც დეტალურად ავღწერთ. Როგორ ემზადებიან კოალიციის წევრები აღრიცხვის პროცესისთვის? ჩვენ ახლა თელავიდან პირდაპირ ეთერში ჩავთავთ ქართული ოცნების ერთ-ერთ წევრს, ირაკლი სესიაშვილს. მოგესალმებით ბატონო ირაკლი, და პირველი შეკითხვა, რა სქემით მოხდება მოსახლეობის აღწერის პროცესი და ვინ იქნებიან ამ პროცესში ჩართულები? მოგესალმებით. თქვენ იცით, რომ ბატონმა ბიძიდან 80 მილიონი ლარი გადარიცხა ბიუჯეტში. მართალია ჯარიმის სახით იყო, მაგრამ მე ამაზე არაერთი სპეკულირება მომისმენია იმის შესახებ, რომ ეს 80 მილიონი ჯარიმა და არა დახმარება, მაგრამ ფაქტი არის, რომ დღეს ხელისუფლებას ბიუჯეტში გაუგვიწთ და დამატებით 80 მილიონი ლარი. და მაშინ, როდესაც კახეთში საკმაოდ სერიოზული სტიქია ჰქონდა ადგილი, ძალიან ბევრი ადამიანი დაზარალდა და ხელისუფლება მართლაც სასაცილოს არასერიოზულ 300-1500 ლარს დავაზობს, რა თქმა უნდა ეს არასწორია. და ამ შემთხვევაში ქართული ოცნება დაინტერესებულია იმით, რომ მოსახლეობამ იგრძნოს შვება და რეალურად მიიღოს სრული კომპენსირება და არა რაღაც მოჩვენებითი 300 ლარი, 2 ლიტრა ზეთი ან 5 კილო შაქარი. ამიტომ ჩვენ დღეიდან ვაპირებთ დაზარალებული მოსახლეობის შემოვლას, კარდაკარ ვაპირებთ მათი ზიანის ზარალის აღწერას და ამის შემდგომ საზოგადოებასთან ერთად ჩვენ მოვახდენთ ხელისუფლებაზე ზეწოლას, რათა ეს 80 მილიონი მიიმართოს რეალურად ამ დაზარალებულთა კომპენსირებისათვის. და თუ იმ შემთხვევაში ხელისუფლება ამ ასე ვთქვათ სრულად არ მოახდენს მოსახლეობის კომპენსირებას, ჩვენ პირდებით ჩვენს მოსახლეობას, რომ ჩვენი ეს აღწერილი მასალა, ეს საინფორმაციო ბაზა შემდგომში უკვე გამოგვადგება იმისთვის, რომ ჩვენი ხელისუფლების მოსვლის შემდგომ მათი სრული კომპენსირება მოხდეს. ბატონო ირაკლი, საკმაოდ შრომატევადი პროცესი იქნება კარდაკარ სიარული და დაზარალებული ადამიანების აღრიცხვა. რა ვადაზე იქნება ეს პროცესი გათვლილი, როგორ ვარაუდობთ? ჩვენ საკმაოდ სერიოზული აქტივი ყავს მთლიანად რაიონებში მობილიზებული. შრომატევადი არის თუ არა, ფაქტი არის, რომ მოსახლეობა სჭირდება დახმარება და სჭირდება რეალური გვერდში დგომა და ხელისუფლება, რომელსაც თუ სურვილი აქვს, რომ დაეხმაროს მოსახლეობას და სრულად მოახდინოს მისი კომპენსირება, ამისათვის მათ ბიუჯეტში დამატებით 80 მილიონი აქვს. ამიტომ ჩვენ ამ შემთხვევაში ვიქნებით ერთი მხრივ შევისწავლით სიტუაციას და თითოეულ დაზარალებულს სახში მივაკითხავთ, შევიტყოთ მის პრობლემებს, იმიტომ აქ საუბარი არ არის მხოლოდ რაღაც 300-1500 ლარიან კომპენსირებაზე, როდესაც მოსახლეობას ზოგს პირუტყი გაუნადგურდა, ფრინველი გაუნადგურდა, ზოგს ფუტკარი გაუნადგურდა, ზოგს ჰექტრებზე ჰქონდა დათესილი სხვადასხვა მოსავალი და ის სრულებით არის განადგურებული და ცხადია. ამ შემთხვევაში ასეთი კომპენსირებით მოსახლეობა უბრალოდ შიშილის ზღვარს იქნება ზამთარში. ამიტომ ჩვენი ამოცანა არის, რომ მაქსიმალურად მოკლე დროში მოვახერხოთ არსებული სიტუაციის აღწერა, თითოეული მოქალაქის პრობლემა მივიტანოთ ხელისუფლებამდე და ვაიძულოთ მათ, რომ მოხდეს სრული კომპენსაცია, თუ არა და ჩვენ დავაყენოთ ხელისუფლებას. მასალა გამოვიყენოთ იმისათვის, რომ ჩვენ თავად უკვე ხელისუფლებაში ყოფნის დროს მოვახდინოთ მოსახლეობის სრული კომპენსირება. დიახ. ბატონო ირაკლი, თქვენ ახსენეთ, რომ ზეწოლას მოახდენთ თუ დახმარებები და კომპენსირების საკითხი არ იქნება გადაწყვეტილი, მაგრამ უფრო კონკრეტულად როგორ გააკონტროლებთ, რომ რეალურად დახმარებებს მიიღებენ ადამიანები? ანუ რას გულისხმობთ ზეწოლაში? მით უმეტეს, მთავრობის წევრებმა წინა კვირას არაერთხელ განაცხადეს, რომ მათი გადასაწყვეტია რაში დახარჩავენ ბიუჯეტში გადარიცხულ 80 მილიონ ლარს. სამწუხარო ტექნიკური სიგნალი გაითიშა. ეს იყო ირაკლი სესიაშვილი, ქართული ოცნების ერთ-ერთი წევრი, რომელიც მონიტორინგის პროცესზე საუბრობდა. მე შეგახსენებთ, რომ დღეიდან უკვე კოალიცია ქართული ოცნება მეორე ეტაპს იწყებს და იმ ადამიანების აღწერის პროცესს გეგმავს, რომლებიც სტიქიის შედეგად დაზარალდნენ.